საღამოს შვიდობისა, ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან და გადაცემის გენერალური სპონსორი გახლავთ ავერსი და ზოდი და ასევე ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის სასტუმრო Golden Tulip Design Tbilisi. მეექვსე სეზონია უკვე ჩემი გადაცემა გადის და დღევანდელი ჩემი სტუმარი არასოდეს არ ყოფილა ჩემთან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ წლებია ვიცნობთ ერთმანეთს და თან ერთ არხზე მუშაობთ. მე მას ნამდვილად ვერ გავაკვირვებ ვერც რეიტინგულობით, ვერც პოპულარობით, ვერც წარმატებულობით, ვერც გულწრფელობით. მან თავის კარიერის გზაზე ძალიან ბევრი რამ სცადა. გამოიკვლია ყველა რესპონდენტი, თითქმის მათზე ყველაფერი იცის, თუმცა მე არ ვაპირებ მისი პორტრეტის გაკეთებას, უბრალოდ ჩვენ ვისაუბრებ ძალიან მნიშვნელოვან ესეთ ქალურ თემებზე და რა თქმა უნდა მიხვდით, რომ გადაცემის სტუმარი არის ნანუკა ჯორჯიანი. ძალიან დიდი მადლობა ნანუკა, რომ ძალიან დიდი მადლობა შენ მოწვევისთვის. ჩემთან. მოდი დავიწყოთ და დავიწყოთ. რამდენი წლის ხარ? 53-ის. შევდავთ. შევდავთ რომ 53-ის, მაგრამ მე 52-ს ვიძახტი დიდხანს. და რამდენ წლად გძნობ თავს? იცი რა არის, ბოლო წლების განმავლობაში გაცილებით უფრო ახალგაზრდად. იმიტომ რომ აი 37 წლის ასაკში მეგონა რომ ცხოვრება დავასრულა და აი ესე რაღაცა ასაკთან ახმარ მქონდა რომ რაღაც კონკრეტულ ასაკში ვიყავი, თუმცა მეგონა რომ როგორც ქალმა ყველაფერი ამოვ წურა და რაღაცა პერსპექტივაში ვერაფერს ვერ ხედავდი. ეხლა მგონია რომ ვარ 30-ის, 30-32 წელი მაწყობს. და ამ წლებს თუ აქვს თავისი მიზეზი? აქვს. შეგრძნებებს აქვს თავისი მიზეზი. ისევე როგორც 37 წლის ასაკში იმ დეპრესიას ჰქონდა თავის მიზეზი, მე მაინც მგონია რომ ჩვენზე გავლენას ახდენენ ადამიანები. მე მაინც მგონია რომ ჩვენს გადაწყვეტილებებზეც ახდენენ, არამარტო ჩვენზე და ჩვენს გადაწყვეტილებებზე, აი რას ვასხივებთ, ამაზეც ახდენენ გავლენას. პირველ რიგში ჩემი ახალგაზრდობის მთავარი წყარო არის მარიამი. იმიტომ რომ რაღაცნაირად როდესაც მარიამი თინეიჯერი იყო და შემდეგ უკვე იზრდებოდა და იზრდებოდა, მიწევდა ისეთ თემებთან გამკლავება, რომელიც ჩემთვის უკვე იყო რაღაცნაირი უცხო. აი მაგალითად მერე საბაწამო მეზარდა და საერთოდ მარიამმა ძალიან გამახალგაზრდა, იმიტომ რომ მარიამის მეგობრები, მარიამის წრე, მარიამის თემები, ჩემი უახლოეს მეგობრები არიან მარიამის მეგობრები. შემდეგ არის საბა, რომელმაც გამაგებინა რა არის კრაში, რაღაცა TikTok-ის ტენდენციები და ახლა საბას უწყობ ფეხს და თან მე ხო რაღაცნაირი ისეთი დედა ვარ ამ ჩემი შვილების ცხოვრებაში ყოველწამიერად ჩართული და შესაბამისად მიწევს რომ იმათ ასაკ ძალიან აუყვე. მაგრამ ჩემ მეგობრები ადამიანები, ვისთანაც მე 24-7 ვარ, არიან ახალგაზრდები და ამიტომაც მგონია რომ ის ჩემი რაღაცნაირი რადიკალური ცვლილება, რასაც მე ჩემ თავში ვატყობ, ის რომ მე მგონია რომ დღეს ჩემი თავი საუკეთესო ვერსიას წარმოვადგენ, ამაზე კონკრეტულმა მე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. მე მესმის რომ დედაშვილი ის ასაკი, რომელსაც გინდა რომ შენ მხარი აუბა, მაგრამ 40 წლის ასაკის შემდეგ ხალხს ჭირდება თუ არა ადამიანი, ვინც მას ახალგაზრდა დაგძნობინებს? აუცილებლად, აუცილებლად ჭირდება. მე საერთოდ მგონია რომ ჩვენ ნებისმიერი კრიზისებიდან გამოყვართ ადამიანებს. ნებისმიერი კრიზისებიდან გამოყვართ, ანუ მე ყველა ჩემი მძიმე კრიზისი დაწყებული იქნებოდა ეს მაშინ, როდესაც გავიარე 16 წამლით დავდიოდი. ნუ ზოგი საკვები დანამატი იყო და ზოგი მედიკამენტი, მაგრამ ურთულესი პერიოდი გამოვედი კონკრეტული ადამიანების დახმარებით, კონკრეტული ადამიანის დახმარებით. შემდეგ დედა ჩემის ამბავით გავიარე კონკრეტული ადამიანების დახმარებით. მე მახსოვს დაჭის ამბავი რომ მოხდა, ეს იყო როგორც მიყვა მაშინ კრიზისები რა, ძალიან მიყვა კრიზისები და ჩვენ ხო რაღაცნაირად ვიტყუებით ხოლმე რომ ვითომ არაფერი ჩვენს ცხოვრებაში არ ხდება. ამას გვაიძულებს ჩვენი სტატუსი, ამას გვაიძულებს ჩვენი არასწორი ეგო, რომ თითქოს ვინმე თუ გაიგებს რომ შენ ცუდად ხარ, რამე შეგებღალება. ანუ მე გეტაპი გავიარე უკვე დღეს ეგრე, მანდ აღარ ვარ, მაგრამ მე მქონდა გეტაპი რომ ცუდად რომ ვიყავ
ვიყავი და აი შენი ტაშკა, მაშინ რომ ჩემი ტაშკა იყო და ზურა და ჩემი ტიპები თუ კამერის უკან არიდგნე, გადაცემას ვერ უწერდი და ერთი ხელით რომ ვამონტაჟებდი, მეორეზე გადასხმა მქონდა შეერთებული. ანუ ეს ეტაპი რომ გავიარე, მაშინ ამაზე რომ საჯაროდ საუბარი დავიწყე, მეუბნებოდნენ რომ რანაირად, ჩვენ როგორ გამოგვეპარე აქ, იცი როგორი უახლეს მეგობრები მეუბნებოდნენ ამას, რომ ეგ როგორ ხდებოდა მაშინ. არ ვიცი რაღაცა ეს ეგოს რომ არავინ შემამჩნიოს ახამე და მიტოვებული ქალის სტატუსი არ მქონდეს თუ რაღაცა, რა მნიშვნელობა აქვს, რითი ხელმძღვანელობდი მაშინ, მაგრამ მე ამან მაშინ გადამარჩინა. ნანო კაიცე რამე, ეხლა მე მესმის შენ რაზე საუბრობ, იმიტომ რომ ჩვენ ესე ვთქვათ საზოგადოებისთვის ცნობილი პოპულარული ადამიანები ვართ და იცი რა მაინტერესებს, უნდა ისაუბრონ ჩვენი სტატუსის მქონდა აუცილებლად ამ პრობლემაზე. აუცილებლად. ეხლა მე მოგიყვები რატო? იმიტომ რომ როდესაც შემდეგ უკვე შედარებით კარგად ვიყავი, სასწრაფოებს არ ვიძახებდით თხეში ხუთჯერ. მე როდესაც მოვყევი ჩემ პრობლემის შესახებ გაგიჟების სტიგმაზე, რომ ამისი შიშები მქონდა და როგორი სტიგმა, ანუ სიტყვა გიჟია, როგორ არასწორად არის კვალიფიცირებული ამ ქვეყანაში, რომ ვისაუბრებ ფსიქიატრთან, როგორ დავდიოდი და ვერ წარმოგიდგენია, რამდენი ათასობით შეტყობინებას ვიღებდი თვეების განმავლობაში და მე მაგალითად მყავს დღეს მეგობრები, რომლებიც მაშინ გავიცან, იმიტომ რომ წერდა, რომ აი საფრანგეთში, პარიზში ვცხოვრობ და უნივერსიტეტში რომ დავდივარ, შენ გამოსვლას უსმენ, იმიტომ რომ მე ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც მე საუბრობიან სხვა ჩემი ავტორიტეტები. ავტორიტეტი მხოლოდ ცნობილობას ხო არა, თუმცა ჩვენი აუდიტორია ყავს და ხელმისაწვდომობა გვაქვს ამ ადამიანებთან მეტი და მე ზუსტად ვიცი, რომ არაფერი იმაზე მაგარი ამ ცხოვრება შარ გამიკეთებია, ვიდრე მაშინ, როდესაც მოვყევი, რომ მე ესე ვარ, მე ცუდად ვარ და თქვენ რო გეგონათ, რომ მე ეს რაღაცა ჩემი ტრაგედია, კარგად გავიარე, არა, მე ცუდად ვიყავი და შენ რომ ეხა ცუდად ხარ, ძალიან ჩაოლებრივი ამბავი, იმიტომ რომ ხვალ შენ კარგად იქნები. იმიტომ რომ ნახე, მე გეტაპი გავიარე. ანუ ჩვენთვის ხომ მნიშვნელოვანია ლელა, რომ ჩვენში ქალები ხედავდნენ საკუთარ თავს. ბავკაცებიც, კაცო, პრობლემა რა მნიშვნელობა აქვს, რას გადიხარ, მამას ხო რაღაცა გენდერი არ აქვს. და რაღაცნაირად მაშინ მიმყვა ბევრი თავ, ანუ ბევრი შევიკავე რა, აი ეს შევიკავე, ის ტალღები შევიკავე, პანიკური შეტევები და პერსონალი ძალიან ძალიან და დაჯიზა რა და მემართა, იცი? ვერ, ანუ იმდენად ცუდად ვიყავი, რომ დედა ჩემი ვერ გადავარჩინე. ამან იმდენად ამ რაღაცა გილთი შეგრძნება იმდენად მომსპო, რომ ვერ გავაცნო, ანუ ვერ ვიგლოვე. ანუ ის იმას კი არ დარდობდი, რომ დედა ჩემი აღარიყო. იმას დარდობდი, რომ ბიჭო, მე როგორ მიყურებდა და როგორი თვალებით მიყურებდა, რომ ვერ უშველე ფულის დახარჯვა ვერ მოვასწარი. ანუ ისე მალე, ანუ დანაშაულის გზნობა გაწუხებდა უკვე იმისა, რომ შენ ვერ გაკეთე იმდენი რამ, რომ დედა გადაგეჩი. ზუსტად და იცი როგორ მიყურებდა? რომ აი ნანუკ ამყავს შვილი მე და ეს ყველაფერს იზამს. ესე მიყურებდა და შემძლე. ხო, ზუსტად და ამას რომ უყურებ, რომ არც мама შენს, რომელიც შენთვის ყოვლის შემძლეა, არც შენ ძმას, ღმერთსაც კი ისე არ თხოვს, რომ გადაარჩინოს, იმიტომ რომ ზუსტად იცის, რომ შენ ყავხარ იქ და ნანუკა და ბოლოს ძალიან ცუდად რა იყო იქეთ თანამშრომელი ქალი მეორე მომდა კლინიკის, რომ მე მაინც რაღაცა ბოლოს გადავედი საექსპერიმენტო წამლებზე, გავარ ვიცი ამერიკაში შეუკვეთეთ და ბოლოს მინდოდა რომ მოვასწარი, მაინც რა მოვასწარი, მარიამის ღეროვანი უჯრედი გადამენერგა და ეს ექიმი ქალი მეუბნება რომ აზრი არა აქვს ამ ღეროვანი უჯრედის გადანერგვასა და მახსოვს ამ ქალს ალბათ პროსტა. მე ვთხარი ამას ვის უბედავთ, ოღონდ ჩემი ემოციების ყველაზე დარკსაი დივა ჩვენ რო ვინ გეკითხება თქო ჩემი ისტერიკა კლინიკაში ახსოვთ ყველას რომ ამის მიღება არ მინდოდა რომ შეიძლებოდა და ფაქტიურად არ ვიცი ბოლოს რეალის მკალოიანი რომ მოვიდა მითხრა რომ ნანუკა გაჩერდიო შეჩერდიო. აი როგორი პარადოქსული არის ხო ნანუკა, ეხა შენ გადაცემებში ხო ფაქტობრივად ეხა გარდა იმის ის სოციალური თემებისა რომელსაც შენ ეხები შენ გადაცემაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის დახმარება ადამიანებისთვის, ვინც არიან დაავადებული ონკო დაავადებით. და აი ფაქტობრივად აი მართლა სიკვდილს გლიჯავ ამ ადამიანებს, ხო? აი საოცრებებს აკეთებ ხოლმე და ნუ ძალიან მაგარია რა თქმა უნდა ლაპარაკი და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ შენ რომელიც ამას აკეთებ, უსებ
დედას ვერ შო. ვერა, ვერა, მაგიტომ იყურებ და მიხვდი, მარიამა მითხრა რომ შენ წყალზე ვერ დადიხარო და ამასო შეეჩვიეო რომ ანუ იმიტომ რომ მიხვდა რომ აქედან ამ ჯოჯოხეთიდან ვერ გამოდიოდი, წარმოიდგინე, ძალიან ცუდად ვიყავი, ძალიან, ანუ ამის შეგრძნება, ჯერ ხო გილთი შეგრძნება, უბედურება, მერე მიხვდი რომ დედაჩემს იმედები გავუცრო, ანუ ყველაზე მორტალი იყო ამის შეგრძნება, მიხვდი რომ აი თუ ფიქრ იმას რომ ფიქრობ რომ აი სადღაც იქ თუ არსებობს რამისგანც და ანუ მოკლედ აი ჯერ ხო როცა ვიღაცა უცნობს ეონები რომ ვერ გეხმარებით რა მორტალია, პრეს ძალიან ცუდი, არა რომ რამდენი ადამიანისთვის გვითქვამს რომ აი ვერ დაგეხმარებით თქვენ ჩვენ და ნუ ეხა ზოგი წყინს ზოგს არ წყის რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ დედა ჩემის იმედები გავაცრო, მეხუთი დაბიყავი ძალიან ცუდად, აი მანდისე გავასხი ემოციურად და 40 არიყო, წარმოიდგინე დედა ჩემის 40 არ დაველოდე. ჩემ მეგობარი ცხოვრდა მაშინ ბელგიაში, გენჩი და ავდექი ბილეთები და მასთან გავფრინდი რა. და ორი თვე ვიცხოვრე იქ. ორი თვე ვიცხოვრე იქ. ისე რომ ეს გენტი პატარა ლამაზი ქალაქია და რაღაცა დიდი ტბა აქვს და ამ ორი თვიდან ლელა ალბათ 20 დღე ყოველ დღე დავდიოდი ამ ტბაზე. დავდიოდით, მეც არც არ ვაკეთებდით. არც ვლაპარაკობ, დავდიოდი და ღრმად ვსუნთქავდი, როგორ მახსოვს ეს იცი? სურათები მაგადაღებული, რომელიც ამას ძალიან კარგად აღწერს მაშინდელ ჩემ მდგომარეობას, ანუ მარტო ვსუნთქავდი, ანუ თითქოს სწავლობდი რაღაცას რო, ხო, აი რაღაცას რო შეეხეთქები რა. და მაშინ მივხვდი რომ გადავრჩი, მაგრამ მე ნახე რა დამეწყო. ჩამოვედი და მარიამიდან ხვდა ძალიან ცუდად. სინამდვილეში ხო მარიამს დედაჩემი უფრო უყვარდა ვიდრე მე. მე დაჯი ესე არ მიყვარდა როგორც მარიამს. ჩემთვის დედაჩემი ისეთი მნიშვნელოვანი ადამიანი არ ყოფილა როგორც მარიამისთვის. ჩემთვის დედაჩემი იყო დედა და მე ვიყავი მის მარიამის იყო აღმზრდელით დაწყებული, მეგობრით დამთავრებული ყველაფერი, ანუ მარიამისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი და მე როდესაც მარტო ჩემ თავზე ვიფიქრე, გამოგეპარა მარიამის მდგომარეობა და გავიქეცი აქედან და ორი თვე საერთოდ ყველაფერს და ყველას მოუწყდი. მარიამი მაშინ ღამით გებოდა, მიდიოდა სასაფლაოზე, იქ ეცვა, იცინებდა, ელოდებოდნენ და ეს ყველაფერი გამოვტოვე. მე როდესაც გავიგე რომ მარიამს ჰქონდა ძალიან ძიმე დეპრესია, მე წავედი მად წრეზე რომ ახლა მარიამის, იმიტომ რომ მარიამი ძალიან დიდხანს მაქედან ვერ გამოვიდა, ძალიან დიდხანს. მე წავედი მაქედან რა, მაგრამ აი დღესაც დარწმუნა. დღესაც რომ მითხრა რას ვიზამდი, დღესაც იქ გავიქცეოდი რა. სხვანაირად მე ვერ გადავრჩებოდი, ეგ რო არ მექნა რა. მიუხედავად იმისა, რომ მარიამს ცუდად მოვეკეცრი, მაინც იგივეს გავაკეთებდი რა. და ყოვინა დავამატა. რაღაცაა ჩვენ ხო ისა გაგვზარდეს, რომ საკუთარი თავის სიყვარული, საკუთარი თავის გადარჩენა ეგოიზმი იყო და რაღაცნაირად ახლა ფსიქოლოგები გვასწავლიან, რომ არა. შენ თავს უნდა უთხრა მადლობა, შენ თავს უნდა უთხრა ყოჩაღ, შენ თავს უნდა უთხრა რა მაგარი ხარ, ისევე როგორც ყველა სხვა ადამიანს, რომელიც შენს გვერდით არის და მაშინ შენ ან კონკრეტულ მომენტში შენს გადარჩენაში იღებს მონაწილეობას, იმ დღეს ტატუ დავიწერე მადლობა. იმის გარდა რომ აქ მაწერე მიხარხარ, იმიტომ რომ ამ ასაკშიც შენი ცხოვრების ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეგ, რომ მე მადლიერი ვარ. მე მადლიერი ვარ ადამიანებისთვის, მე მადლიერი ვარ იმ ჩემი მეგობრის, რომელმაც გადამარჩინა. მე მადლიერი ვარ ჩემი შვილის, ყველას მადლიერი ვარ, იმიტომ რომ რაც ყვებავს, არის ეს შეგრძნება რა. მართალია ცოტა გვიან მოვიდა წლების წინ ეს სიახლე, მაგრამ მოვიდა. რამდენად გადაფასება ხდება ხო რაღაცების, ანუ მადლიერების გზნობა, ეს ფაქტობრივად არის ჩვენი მამოძრავებელი ძალა. ძალიან. ბევრ სხვა მნიშვნელოვან თან ერთად. ნანუკა, მოდი ახლა ცოტა ადრე პერიოდს შევეხები. გვერდში რომ დაგიყენონ თინეიჯერი ნანუკა, რას ეტყოდი მას? თინეიჯერი? თინეიჯერ ნანუკას ალბათ მოვეფერებოდი. თინეიჯერ ნანუკას ალბათ ვეტყოდი, რომ ცოტა დაჩაგრულობის შეგრძნებას მოვხსნიდი. თინეიჯერ ნანუკას ჩვენ მქონდა ესეთი, ახლა რაღაც მას გავდიოდი ცნეო ინსტიტუტში და მქონდა ეგ ეტაპი, როდესაც რაღაცა ის შენ წარსულთან შეხვედრა გაქვს მედიტაციის დროს ბავშვობაში და შემდეგ ასაკში. სინამდვილეში მე
პერსონად, საკუთარ თავთან პერსონად მე არ ვიცი ამ სიტყვის მიმართ ვის როგორი აღქმა აქ. ლელა ძალიან გვიან დაიწყა პერსონად ჩამოყალიბება, ანუ თან ჩაგეკითხები რა შეცდომა დაუშვა თინეიჯერმა ნანუკა. მე უფრო მგონია რომ ნანუკა მარა, უფრო მგონია რომ გარემო მის მიმართ იყო რაღაცნაირი არამეგობრული. მე უფრო ვიტყოდი რომ რაღაცნაირად წარმოიდგინე თინეიჯერ ნანუკას უფრო მეტი დაჩაგრულობის განცდა ექნებოდა. ჯერ ესე დავიწყოთ იქიდან რომ ლამის 16 წლის გავთხოვდი ლამის თინეიჯერი. თინეიჯერი გათხოვო. ხო, ანუ რისი თქმა მინდა იცი ცხოვრებისეული გარემო ფაქტორებმა მაიძულეს რაღაც სიძლიერების და რაღაც უნარების ჩემში გამომუშავება. მაშინ ესე გადმოვინაცვლებ. აი დღეს რას ეტყოდი თინეიჯერ გოგოებს წარმატებული ინფლუენსერი ნანუ არ დაელოდონ ცხოვრების გამოწვევებს რომ რაღაცები დაამტკიცონ. მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ეს გვაძლიერებს და მიუხედავად ამისა რომ უფრო მეც ამ დროს ამტკიცებ, ხო, რაღაცნაირად მე სულ მიწევდა დიდი ცხოვრებისეული განსაკუთრებით პირადი რევოლუციური ცვლილებების დროს რაღაცების დამტკიცებდა და დამტკიცება და ეს მაყალიბებდა რაღაც ძლიერ ქალ პერსონად კარიერაში სულ რაღაცას ამტკიცებდი, ანუ სულ რაღაცის დამტკიცება მიწევდა და დღეს ჩემ შულს ამას სულ ვეუბნები რომ თავი უნდა იყოს შერაგინდა და არა ის რომ ვიღაცას რაღაცა უმტკიცო. ანუ შეიძლება საკუთარ თავთან იყო შეჯიბრებაში, შეიძლება ცხოვრებასთან იყო შეჯიბრებაში, მაგრამ არა არავისთან ამ სამყაროში. სულ მაგას უხსნი მარიამს და დღესაც ამას ვეტყოდი და აი ვურჩევდი რომ საკუთარ თავთან ბრძოლაც ჭიდილის დამარცხება წაგებაც არის ყველაზე მაგარი საბოლოო ჯამში. მე ძალიან გვიან ასაკში მივედი ამაზრამდე რომ სინამდვილეში ყველაზე დიდი გამოწვევა მაინც შენ ხარ, შენი თავის და ხო ალბათ ჰარმონია უნდა იპოვო ჰარმონიაც რაღაცებიდან მოდის, მაგრამ აი რაღაცა სხვასთან შეჯიბრება, სხვასთან რაღაცები ჩახსნან, ეს ხომ რაღაც ადრეულ ასაკში უფრო გვაქვს და იმას ვეტყოდი რომ არასოდეს არავის აზრი არაფერში არ გაითვალისწინა. ცოტა ხმამაღალი ნათქვამი ხომ არ არის? არასოდეს არ თქვან უარი საკუთარ სურვილებზე. არასოდეს მნიშვნელობა არ აქვს სტერეოტიპებს, მნიშვნელობა არ აქვს რა სიტყვის მეზობელი, რა სიტყვის მათი დედა. ამ ნაწილში ნამდვილად გეთანხმები, იმიტომ რომ რა სიტყვის მეზობელმა დაღუპა, დედასაც კი არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ დედა ხანდახან არის სუბიექტური და გეშინია რომ აი ხანდახან შენი შვილი მოდის და გეუბნება რომ მე რაღაცა აი ეს გადაწყვეტილება მივიღე და უცებ გეშინია, იმიტომ რომ როიცი რა საზოგადოებაში ცხოვრობს, გგონია რომ ვერ გაუმკლავდება ამ გამოწვევას და ცდილობ მის დაცვას და არა, მე ვისწავლე სხვათა შორის რომ მარიამს ვეუბნები ყველაფერზე და როგორც გინდა. მარიამს კი არა, სამბასაც ვეუბნები და როგორც გინდა. ყველა გამოწვევაზე, ყველა სიგიჟეზე. ეხლა სახში ამას თუ უყურებს თუ არ მოიჭრის, აბა მეტყვის. ხო, კაი, მაშინ ყოველდღე წავალ ეზოში და როგორც მინდა ის აი მანდვარ მეც, რა თქმა უნდა, ეხლა მე ცხოვრებისეულ საკითხებს ვამბობ ლელ, თორე ის რომ საბამ უნდა იმეცადინოს. ხო. პირველ რიგში ამას არის. ჩემმა მეგობარმა საბა, ჩემ მეგობარს საბა. ლელას მეგობარმა საბა მართა გიჟი. რომელიც ამბობს რომ მე ვარ ნამდვილი მეგრელი. უბრალოდ ლელა არის ნამდვილი მეგრელი, პირველად გაიგო მეგრული ლაპარაკი ლელასგან და შოქში იყო და ლელა ნამდვილი მეგრელია. ეხლა ერთად მიდიოდით სადღაც და არ არის მოხიბლული, აი მაგალითად საბას თუ ეტყვით რომ აქვე ჩავრთავ რა. საბა, ჩვენ მიდიოდით ტაილანდში, საბა გეტყვით რომ არ მინდა ტაილანდში, მე მინდა ბაკურიანში. და ვერაფერ თუ ერხიბლავ, ანუ ძალიან ისეთი თავისი ტიპია და ეხლა სადღაც მივფრინავდით რაღაც გადაღებაზე და საბას ვენები, საბა, ლელა იქნება წურწუმია და მაშინ მომთავრდა. ხუცრჩი მოუგვარე. წარმოიდგინე. დიდი მადლობა ჩემო საყვარელო საბა, ესეთი ნდობისთვის და ესეთი სიყვარულით. ძალიან დიდი მადლობა და სხვათაშორის შენ ჩემი მეგობარი ხარ ნამდვილად. მე ესე ვთვლი რომ მე ვარ შენი მეგობარი საბა და ძალიან მიყვარ ხარ. ნანუკა, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრე ამ თემაზე. შენ ამ ბოლო პერიოდში ძალიან შეიცვალე გარეგნულად. ძალიან დამშვენდი. მე არ მინდა ახლა ხაზი გაუსვა იმას, კი არა, ადრე უბრალოდ განსაკუთრებული ხო, საკუთარი თავის ვერსიის, ხო. ხო, აი საოცარი პრეზენტაცია გაქვს საკუთარი თავის, მე თან შენს ესე ვთქვათ ისტორიებს უყურებ ხოლმე და იმდენად სხვა, აბსოლუტურად სხვა ადამიანი მოდის და რა მაინტერესებს იცი ამ შენი გარეგნობის შეცვლამ, აი ესეთმა გაბჭყიალებამ, შენი შინაგანით შეცვლა. ჯერ შინაგანად შევიცვალე, იმიტომ რომ მაგ ცხოვრების ძალიან კარგი ეტაპი.
იმის გარდა რომ ვარ საკუთარ თავთან ჰარმონიაში, მივიღე გადაწყვეტილება მაშინ, როდესაც კრიზისი მქონდა და ფსკერცხელი დავადე ემოციურად და მე ამოუყვინთე და მე ვისწავლე თავიდან რაღაცებს, ვსწავლობდი როგორ უნდა შემყარებოდა, ვსწავლობდი როგორ უნდა რაღაცა მემეგობრა, ყველაფერს თავიდან ვსწავლობდი, მაშინ მივიღე გადაწყვეტილება რომ მე ცხოვრა მხოლოდ საკუთარი სურვილებით. ماشي მივიღე გადაწყვეტილება რომ არანაირ კომპრომისზე არ წავალ. არავითარ შემთხვევაში არ გავითვალისწინებ იმას, ამას როგორ მიიღებ საზოგადოება, ამაზე რა სიტყვენ, ამაზე რას დაწერენ, ამაზე ვთქვი უარი. იმდენად რომ აი მაგალითად ახლა სხვა თემაზე გადავალ და ისევ დაბრუნდები, ჩემი წინა საარჩევნო კამპანიის დროს არც ერთი ნიუსი ჩემზე არ წამიკითხავ სოციალურ ქსელში და მეგობრებს ვეუბნებოდი რომ თუ რამეს აი ამაზე და ამაზე დაწერენ მომიყევით. ანუ მე მართლა მივეჩვი ამას, იმიტომ კი არ ვამბობ რომ საზოგადო, არა, მართლა მივეჩვი, ოღონდ ეს იმას არნიშნავს რომ კრიტიკას არ ვიღებ, ვიღებ რომელია, მაგრამ მართლა მივეჩვია რომ გამეცინოს ბუნინგზე, გამეცინოს, როდესაც დამიწერდნენ რომ ძროხა ხარ, ან აი როდესაც ესეთ რაღაცა აი ამ რაღაცებს, აი ეს უკვე ჩემს ცხოვრებაში არის ძალიან წარსული და მე მივიღე გადაწყვეტილება რომ მე ვიცხოვრებ, იმიტომ მე ვიცხოვრებ რომ ვიყო ბედნიერი ამისთვის, ანუ საკუთარი თავის ბედნიერებისთვის ძალიან მაგარი. ყველანა ბიჭი გადავდგი, წავედი ყველა რისკიან გზაზე, აი ქვეყანაში სადაც შეიძლება შენზე იჭორავონ ზურგს უკან, მათ შორის შეიძლება ისეთი გადაწყვეტილება მიიღო რომ ხვალ ამ გადაწყვეტილების რაღაცნაირად შეცვლა მოგიწევს ამან გატკინოს, მაგრამ მაინც წავედი, იმიტომ რომ და მივიღე ყველა სწორი გადაწყვეტილება ლელა, იმიტომ რომ ისეთ ჰარმონიაში ვარ საკუთარ თავთან. ზერო მამოდის და ხო, ჩემი თავი კი არ ვიპოვე ბედნიერების მიზეზებს პოვლობ სიმარტივეში. ანუ არ მჭირდება რაღაცა დიდი რომ ბედნიერი ვიყო. საკმარისია ჩემს მეგობართან ერთად ვუყურო მზის ჩასვლას და ისეთი ბედნიერი ვიყო იმ წუთას. მთელი ჩემი შეგრძნებით ან რაღაცნაირად არ ვიცი, ჩემს მეგობართან მივიდე და სხვათა შორის რომ იცოდე ადამიანების რიცხვი შევამცირე ჩემს ცხოვრებაში. ეს ყალბი მოგონილი ურთიერთობები აღარ შემიძლია ხა. სადღაც თუნდა დავფიქრდე რაზე ვილაპარაკო, რა ვთქვა, ხა მაგნერ ურთიერთობები აღარ მინდა. სადაც ვარ, იქ ვარ ნამდვილი, რაც ვარ, ნამდვილი ემოციებით. და პირველ რიგში აი ეს შინაგანად მივხვდი რომ შენი ცხოვრების თავარი მარგალიტები გიპოვია ფაქტობრივად. ხო. ხო. და მე რა გადავწყვიტა რომ რომ მოდი ფიზიკურათაც შევიცვლები. ოღონდ არ დაგავიწყდეს რომ მე მაშინ როდესაც რაღაც ფობიები ჩამომიყალიბდა და ცხოვრებაში ერთადერთი ფობია რაც დამჩა ეს იყო თეთრხალათიანების ფობია. ანუ ჩემი მენტალური პრობლემები ამას უკავშირდებოდა, იმიტომ რომ მაგალითად აი ყველაფერს უ რო ანალიზი ამიღო, აიღო თან რაღაცა თეთრხალათიანების ძალიან შიში მქონდა და ავდექი და მივიღე გადაწყვეტილება რომ გავიკეთო ოპერაციები, ოღონდ ოპერაციები. უნდა მომეჭრა მუცელი, უნდა გამეკეთებინა ლიპოსკულპტურა, რაც ნიშნავს თელი ზურგის სკულპტურას, უნდა გამეკეთებინა ბევრი ოპერაცია ეს რაღაცა ეს გულისხმობს აი აქედან. მაგრამ თეთხალათიანს ვერაცდებოდი. ვერა. დაზავდი ეტყობა შენ. არა, არა, რას ლაპარაკობ სანამ შემედი იქ იმაში რომ მივედი უთხარი, რომ მე უთხარი სანამ შემიყვან, სანამ რამეს მაჩვენებთ. სანამ დავინახავ აი ამას მე უნდა გამთიშოთ. როგორც დაძინებული. ხო, როგორც კი შემოვალ აი აქ, გამთიშეთ და მე რე შემიყვანეთ საოპერაციოში. უთხარი და თან ვუთხარი რომ მე მაქვს მენტალური პრობლემა შიში, ესენი გაოცებულები მიყურებდნენ, ვეღარ დაიხიეს უკან თორე მე აღარ ვუნდოდი მაგათ პაციენტად იმდენი რამე ჩამოვთვალე და ჩემ საოპერაციო წინ ასევე ჩემი მეგობარი რომელიც ჩემს ხორბერ ძამშოლა და იმდენ ჯერ ხარ ყველა დროს მაგათ აღარჩა ვუთხარი რომ ეხლა რომ იცოდე კაცი შეხარ ქალი შეხარ იქამდე მე შევალ და შე ყველაფერი გააკეთე რომ მე იქედან არ გამოვიდა დავურეკე მარიამს მარიამს ოპერაციაში დავურეკე ჩემს ისეთ მეგობრებს ხო გონები ჩემს ხორბაში ადამიანები ძალიან მნიშვნელოვანია ილოცეთ ხახლა რომ მივიდე და რო შევედი მაში რა ქვია საოპერაციოში ოღონდ ეხლა ნახე რა ხდება მე იქ რომ შევდივარ გარეგნობის პრობლემა კი არ მაქვს კომპლექსი კი არ მაქვს. მე რაღაცნაირად მიდგომები მქონდა უცნაური, მე რე აღმოვაჩინე რა კომპლექსი მქონია, იმასაც ძალიან მნიშვნელოვანია ქალურ ამბავში, იმიტომ რომ შევედი რაღაცნაირად ძალიან დარწმუნებული არ ვიყავი რომ ოპერაცია მინდოდა. იმიტომ რომ რა ვიცი ეხა ფიქრობდი რომ ესეც არის ყავარ ეხა და ხო ხვდები რა ზის, ანუ მე იმდენად სულ მესმის რომ პერსონა და მართლა ნანუკა ტიპი ვარ ხა. მე არ მაქვს სტანდარტები რომ აუცილებლად უნდა ყოლო მუცელი უნდა მქონდეს, ანუ იქ ჩემ ცხოვრებაში არ
გაყოფა. ანუ შენგან განსხვავებით ხოთეშერს წეღა რო ვთქვი რომ ამით ვერ გავაკურები, მით ვერ გავაკურებ, აი შენ მთელი შენი ცხოვრება კაბებით რო დადიხარ მოწესრიგებული შემსმენელს რომ პატივსემდი შენს მაყო. მე ასე არ ვიყავი. მე შემეძლო პიჟამოთი წამეყვან გადაცემის ჩასაწერად მისულიყავი და ეთქვათ რომ რაღა საღამურით. რომ ჩემებს ეთქოთ საღამური. არ ვიცი არ გამოაცხო და ჩემებს არ მიბრუდი ახლა ინტერესებად ცმას ვერ წაიყვან და მეუბნებოდი რომ რას მე შენ ახლა ჩემ გადაცემებს ჩაგიგდებ რა ფორმაშიც მიმყავს საერთოდ ქალი როგორც არ ვიცი აი არ ვიცი სად იყო ეს ჩამიწებული და ძალიან სერიოზული თვითკრიტიკა არის ფოტოშოპში მაგრამ და მე გუნდა გახდე რომ მე უნდა გავხდე რა თუ უნდა გავხდება უნდა და რა შევედი პირველი ნაბიჯი რომ შევდგი ვიფიქრე რომ არა მე უნდა გავიდე და მაშინო დავიწყე ადამიანებთან რა შენ რას ფიქრობ უნდა გავიკეთო ხო ეს ოპერაცია იქ ვარ იქ უკვე სა ოპერაციაში მოკლედ ხა ბევრი რომ არ გავაგძლო რაღაცა მე უთხარი რომ ქალბატონო ეს ის დროა თქო რომ უნდა გამთიშოთ თქო და დამალევინე შენ განახო ფაო მე ყველაფერს მეუბნები წერილებ მესიჯები დავტოვე მიყვარხართ ყველა გავაგზავნე რომ იცოდეთ მოკლედ გამთიშეს მე თურმე მაგის მერე დავდე და ლაპარაკობდი არ ვიცი მე არაფერი არ მახსოვს საოპერაციო და რა გამოვედი მოკლედ ჩემი ცხოვრება ოპერაციის მერე ერთ თვეში რადიკალურად შეიცვალა ჩავიხედე სარკეში და შოქში ჩავარდი აი ანუ ვერ წარმოგიდგენია ჩემს ცხოვრებაში აი მაგ დროს რა რევოლუციური ცვლილებები და ბები დაიწყო ოღონდ ჩემი თვით დაჯერება ჩემი რაღაცნაირი აი რა იყო პირველი ემოცია აი როცა ჩაიხედე სარკეში და აღმოაჩინე რომ ვაუ არა მოდი ყველაფერი დაუკონკრეტოთ რა. მანამდე მქონდა რაღაცა ტიპის ოპერაციები გაკეთებული, რომელმაც არ მოვუარე, თუმცა იდეალური იყო ეს ოპერაციაც, მაგრამ არ მოვუარე, ჭამე 40 ხინკალი 8 ბულკი და ნუ ისე ეხლა ხო არაფერი. არა, რა საპარაკო კენაცხა. და ვიცხოვრე ისე რომ ანუ გარკვეული დეფექტები განმევითარდა სხეულზე. ნატანჯი სხეული იყო, იმიტომ რომ ამას არ შოლოდა ხა ადამიანებმა იციან რამდენს ვარჯიშობ, როგორ სწორად ვიკვებები წლებია, როგორ ძინავს, როგორ წყალს ანუ ესეთ ყველაფერი უნდა იყოს იდეალური და არა ქენი ვერაფერი და სადღაც ერთ თვეში ჯერ კიდევ მაშინ როდესაც აი დრენაჟი მე კიდე სხვა შეს გადაღებებში დრენაჟები დავდიოდი როდესაც ეს ვიყავი აი რო ჩავიხედე ღმერთო ვიფიქრე მოკეთ აი საკუთარი სხეულით რო кайფობ ეს საერთოდ სხვა რამე ყოფილა ლელა და მერე შევედი ეშხში. მერე დავიწყე ვარჯიში, მერე დავიწყე სიარული, მერე დავიწყე კვების გამკაცრება და ეხა წარმოიდგინე, საოპერაციო შევედი ვითომ დაკლებული, იმაზე 11 კილოთი ნაკლები ვარ, ანუ მერე შევედი როლში და იცი რა მჭირს, აღმოვაჩინე რომ ყველას ვეპრანჭები. ქალსაც ვეპრანჭები მაღაზიაში რომ შევედი ვარ, ვეპრანჭები გამყიდველს. ყველას მასაჟისტი რომ მოდის, იმასაც ვეპრანჭები და სულ მითხრა რომ ვიარო, სადმე თუ ვატყობ რომ ფორმაში ვარ, ეს ფილა ძალიან მაგარი რამე და ამას საერთოდ რატო თვლია რომ მენტალური პრობლემა ოპერაციები რო გინდა ვერ ვიგებ მერე თმები დავიგრძელე ხო მერე ფრჩხილებს დავიგრძელე მერე ყველაფერი დავიგრძელე რაც გრძელდება და მოკლედ აი იცი როგორ ეშხში შევედი რომ ეხა ქალობანას თამაში ხო აი ხა მაქალობანაზე და აი ეხა ძალიან პირად უულო შეკითხვებზე მინდა გადმოვიდე ჩემო ძირფასო შენ ხო ძალიან თავდაჯერებული ქალი ხარ თურმე არ ყოფილვარ არა, ჩემს საყვარელო. აა, იცი რა არის? მოდი ხა შევთანხმდეთ ერთ რაღაცებზე, ადამიანი რომელიც თავის ნაკლზე თვითონ საუბრობს. აა, ძალიან თავდაჯერებული არის. ხო, მეც მისასაც ამ ხო. იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს, რომ შენ არ მიმითითო იმაზე, რაზეც მე თვითონ უკვე ძალიან კარგად ვიცი და ამიტომ თავდაჯერებულობა შენ ნამდვილად არ გაკრია და ეხლა რა მაინტერესებს, როგორი ხარ პირად ურთიერთობებში? აა პირად ურთიერთობებში? აი უკვე შეცვლილი ნანუკა. აი დღეს გეუნები. დავდაჯერებული. არ ვიცი, არ მგონია რომ ამან რამე პირად ურთიერთობებში შემიცვალა გარდა იმისა, აა რომ არის, იცი რა არის, ძალიან ძნელია დღევანდელი სტანდარტებით, როდესაც რაღაცნაირად არასწორი მიდგომა ეს, მაგრამ აიც როდესაც ირგვლივ რაღაცნაირ იდეალურ სხეულებს უყურებ, აი ეს არის, როდესაც მე ვთქვი რომ საკუთარ თავთან კომპეტიშენი უნდა დაიწყო და სხვებთან უნდა ჩაკეტო თქო. იცი რა არის ლელა, ამასაც ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, თავის შენი თავის გადარე, ჩემი თავის გადარე სტარტება, იმიტომ რომ აი როდესაც მე მაინც მგონია რომ მოთხიანი არ არის ის ციფრი რომელიც გაშინებს და არ ეხა უნდა მოვიგონო რომ გიხარო რომ ეს ციფრი რამე პრობლემას ცხოვრებაში მოქმნის. არა, ეხა მე არ მიყვარს ტყუილების თქმა, მაგრამ მე ეს მჭირდებოდა რა.
ძალიან მჭირდებოდა, რომ დღეს საკუთარ თავის საკუთარი ვერსია შემ, საკუთარ თავის საკუთარი ვერსია შემეკნა. ეხლა მე რაღაცას გაგახსენებს ხოთაშორის 53 წლის ვიყავი, როდესაც მე ცეკვაემ ვარსკვლავებში ვიცე. რა ფორმაში იყო? ჯერ ახლა რა ფორმაში ხარ მანასო? ნუ ეს ხო შენ ისაკა. ესეც პროფესიონალიზმიცი? ესეც პროფესიონალიზმი, როდესაც პატივის ცემაა, ეს ამისია სწორი აღქმა არ მქონდა, იცი? არ მესმოდა საერთოდ რატო უნდა ყოფილიყო ჩემ დღის წესრიგში. აი ეს დეტალები რითიც ახლა ცუდად ხვდები ისე მომწონს. ანუ კაი, ხლა იცი რა მაინტერესებს, აი რომელი ურთიერთობების, რომელი პირადი ურთიერთობების მადლიერი ხარ? თუ შეყვარებული არ ვიქნები სიბერეში. ხო, მაშინ ძალიან შემეშინდება. როგორია შეყვარებული ნანუკა? რომელი ურთიერთობების, რომელი პირადი ურთიერთობების მადლიერი ხარ? ყველასი თავისთავად. კოპა რომ არ ყოფილიყო ჩემ ცხოვრებაში, ჩემი დიდი პატივისცემა მას და დიდი სიყვარული მარიამის мама, მე არ დავდგებოდი საერთოდ არაფერი, იმიტომ რომ კოპასთან თანაცხოვრება და მე შემდეგ ამ ყველაფერმა დამაწყებინა ტელევიზიაში მუშაობა და შექმნა ის ნანუკა, რომელიც შექმნა რაღაცნაირი რა. ირაკლის მადლიერი ვარ, იმიტომ რომ ჯერ ისეთი ჩულებისთვის ვარ ორივე მადლიერი, მაგრამ ირაკლის მადლიერი ვარ, იმიტომ რომ ირაკლის ამბავი რომ არ ყოფილიყო, მე საჯარო არ გავხდებოდი, ხო გახსოვს? მაშინ გავხსენი სივრცე, მაშინ გავხდი ხელმისაწვდომი, მაშინ გავხდი სახალხო ტიპი. მანამდე ჩაკეტილი ტიპი ვიყავ, ხა ჩვენ ერთმანეთს ვიცნობდით, ეგ არაფერს არ ნიშნავს. მე წმინდა ი ხალხის და სახალხო თვალსაზრისით და ირაკლიმა ძალიან ბევრი რამე მასწავლა, ამიტომ ირაკლის მადლობელიც ვარ და კიდევ შეიძლება ვიყო ორივეზე უფრო მეტად მადლობელი სხვისი. ძალიან ესეთი რევოლუციური ცვლილებები ყოველთვის პირადებს უკავშირდებათ. რა თქმა უნდა. მაგის გარეშე არ არსებობს. მე მგონია რომ მე ასეთი არ ვიქნებოდი დღეს როგორიც ვარ. დღეს შემიძლია, აი დღეს რომ შემიძლია რომ ისევ შინაგანად ვანათებდე, ისევ შინაგანად ვწყინავდე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა. რითი ამაყობ? ჩემი შვილებით, მარიამით და საბათი. მე მარიამის დედა ვარ და მე საბას დედა ვარ. და ამით ვამაყობ, მე ჩემი შვილებით ვამაყობ. ნამდვილად არაჩვეულებრივი შვილები გყავს, მე ორივეს ძალიან კარგად ვიცნობ და მართლაც რომ არაჩვეულებრივი შვილები გყავს. იყვარს შენი თავი? ძალიან, ძალიან. და მე ჩემ თავს ვეუბნები ყოჩა ნანუკა. და შეხოთ ეს ახლა მასწავლეს და სხვებსაც ვეუბნები ყოჩა. ყოჩა მარიამ, ყოჩა სხვა ადამიანები, შენ ყოჩა ლელა. მართლა, იმიტომ რომ მე ამ ქვეყანაში ვფიქრობ, რომ ძალიან ცოტა ვარსკვლავია. და შენ ხარ ვარსკვლავი ამ სიტყვის კლასიკური გაგებით ამ ქვეყანაში 90-იანებს რო გაივლიდა. იმ დროიდან და ამ დრომდე რო დღემდე აქტუალური ხარ, დღემდე ასხივებ, დღემდე ეს ხარ ყოჩა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთმანეთს და საკუთარ თავს ვუთხრათ ყოჩა. ცოტა სპასმური ყველა დაწყო. ესეა. მე ჩემ თავს ვეუბნები ყოველი დღეს მიხდე. მე მაგ დღიური სადაც წერ. ხუთი მადლობა სამყაროს და ხუთი ყოჩახ საკუთარ თავს. ყოველ დღე ხუთ მადლობას ვეუბნები ჩემ თავს. ნანუკა, სიბერის თუ გეშინი? არა. აბა მე როგორ ახტოვანებულა მითხარი? მედიტაციაში სულ ამდენი ხნის განმავლობაში, ნუ ახლა რამდენ ქვეყანაში ვარ, წარმოიდგინე ინდოეთით დაწყებული, რამდენ ქვეყანაში მქონია მედიტაცია და ნუ როცა გონებ რომ შენი სიბერე წარმოიდგინე, ვერასოდეს ვერ წარმოიდგინე და მე არ არსებობს ესეთი მარტივი გამოსავალი, რომ ალბათ ვერ დავბერდებით რაღაც სისულელ, რა ის ვერ დავბერდებ. ცოტა ხნის წინ მედიტაციაში ჩემი თავი დავინახე. ისეთი მაგარი მოხუცი ვიყავი, ძალიან ბევრი შვილი და შვილიშვილით. საბას რაღაცა ძალიან ბევრი შვილები და შვილიშვილები ყავდა და მე ვინერულოდი და ნეტა ბევრი ცოლიც ხوار ხავდა თქო. ესა ბევრი ბავშვები თქო. არ ჩემი მედიტაციის დროს, მაგრამ მარიამის რაოდენობა გადაწყდა ცოტა მაგაზა ვიღავე და მარიამი სადღაც ხორდი სანაპიროზე და აი ვხედავ ამას რა, აი ვხედავ რომ გონია რომ ძალიან საინტერესოდ მივიღებ ამ გამოწვევასაც რა, ამიტომ არ მეშინია სიბარეს. იცი რა არის? თუ შეყვარებული არ ვიქნები სიბარეში. ხო, მაშინ ძალიან შემეშინდება. როგორია შეყვარებული ნანუკა? ბედნიერი. ძალიან ბედნიერი. არაფერი არ ადარდებს, არაფერზე არ ფიქრობს, არაფერი არ აინტერესებს, შეყვარებულია და მორჩა და აი თუ შეყვარებული არ მეყოლება, მაშინ არ ვიცი, მაშინ შეიძლება ძალიან შემეშინდეს მოკლედ რა. მოკლედ ჩემი სიბერის ბედნიერება დამოკიდებულია შეყვარებული მეყოლება თუ არა.
خو მაგრამ მე მგონია რომ შენ შენი ცხოვრება ისე მიყავს და ისეთ ჰარმონიაში ხარ შენ თავთან რომ არ მინდა მარტო სიბერები ხო მე იყო მარტო არ დამაბერო არ მინდა მარტო ყოფნა ნანუკა ეხლა რა მაინტერესებს იცი მიუხედავად აი ესეთი შენი რადიკალური ცვლილებებისა ხო როგორც გარეგნულად ასე შინაგანად ხო ეხლა რამდენი ისაუბრი ამ ყველაფერზე ფიქრობ თუ არა შენი კარიერული ცხოვრება შეცვალო ტელევიზია ეთქესაც ხო შეიძლება რომ უცებ თქვა უარი აღარ მინდა ტელევიზია არა never არასოდეს შეიძლება არ მომიდეს ეკრანზე ყოფნა და წავიდე პროდიუსინგში და ვაკეთო პროექტები. ეს არის ის გზარის კენად წავალ აუცილებლად და ჩემ ამ გამოცდილებას ამდენ წლიან გამოცდილებას რაც მე ვიღა პროდიუსინგში გამოვიყენებ. მაგრამ ტელევიზიის გარეშე არა, ვერა. იცი რა არის, იდეაში სადღაც ალბათ ოდესღაც ესეც იქნება, იმიტომ რომ წყალტუბოში მინდა წავიდე პანსიონი გავაკეთო და იქ აირუედას კლინიკა მინდა გავაკეთო. კი, სხვათა შორის ძალიან მინდა ჩემი ოცნებაა და მინდა რომ ჩალმი თავი მქონდა შეკრული და იქ რაღაცა კარგ მასაჟებს გაგიკეთებთ რომ ჩამოხვალთ ჩემთან და რაღაცა იქ სულიერება მინდა ძალიან რა სხვანაირად დალამაზია წყალცა. კონკრეტული სანატორიუმი აქვს შეჩერჩეული. არ ვამბობ რომელიც სანატორიუმი ამათ არ მინდა რომ გაიგონ და წარმოიდგინე ხა ხო აუქციონზე გამოიტანეს ყოველ ღება მოწმებდი ხო არ გაიყიდა და ბოლოს წარმოიდგინე რა არა ჯერ არ გაყიდულა ის სანატორიუმი რომელშიც მინდა რომ ჩემი აირუედას კლინიკა გავაკეთო და იდეაში მართლა ასე წარმოიდგენია ობიექტურად რომ წყალტუბოში წავალ საბათავის ცხოვრები წავალ მარიამს თავის ქმარიშვილი ეყოლება და მე ვფიქრობ რომ წყალტუბოში წავალ და ამ ჩემს რაღაცა პანსიონს რომელშიც ვიცხოვრებ გავაკეთო ანუ შენი ცხოვრების საბოლოო დანიშნულების ადგილი არის წყალტუბო შეყარებული ნანუკა პანსიონატში თავზე გაკომი ჩალმით და აი ესეთი ცოტა ნირვანაში, ცოტა ბედნიერი. არა, შეყარებულ შეუძლია რომ სხვა განიცხოროს ახლა თვალდობა თორემ მე ვიფრენმასთან. წავალ და მოვალ ხოლმე, შეუძლია. ძალიან კარგია, სხვათა შორის, აი რამდენი რამ შეცვლილა შენ ცხოვრებაში, რაღაც რაღაცები ხო მესმოდა, ხო ვიცოდი, იმიტომ რომ ხა ჩვენ ბევრი საერთო მეგობარი, საათო ახლობელი ყავს და ვიცი ეს შენი ტკივილები, ეს შენი უმძიმესი დღეები, რაც განსაკუთრებით დარეჯანთან იყო. კავშირში და აი რამდენი რამ შეიცვალა და ძალიან მაგარია რომ ჩემი დაკვირვებითაც ხოთა შორეს ეხა ჩვენ აგერ 1-2 თვის წინ ვიყავით ერთად გასულები და მე მაშინ ვთქვი რომ ძალიან შეცვლილი ხარ ხა ძალიან შეცვლილი ხარ რა თქმა უნდა უკეთესობისკენ და უკეთესობისკენ და შენი გარეგნობა შენი ხასიათი შენი თვისებები ხა მე შეიძლება ისე ღრმად არ ვიცნობ ჩვენ ერთმანეთს მაგრამ ყოველი შემთხვევისის ის რაც ზედაპირზე ძალიან კარგად ჩანდა აბს რადიკალურად შეცვლილი ხარ და ძალიან მომწონს ეს ამბავი და ჩვენი ესე ვთქვათ გადაცემის დროც ისე უცებ შემოგველია ხელში და ჩვენ ერთი რამ ნამდვილად გვაერთიანებს ის რომ არც ერთი არ მალავთ ასაკს ზუსტად მე ვარ 54 წლისში იცი რატო 53 შენი თავი მოგწონს კი ეგ არის საკუთარ თავთან ხარ ჰარმონიაში წარმოიდგინე 37 წლის ასაკში მალავდი ასაკს 37 წლის ვარ თქო 5 წელი ვიძახთ მე მგონი არა 5 წელი ვერ მეფეთქვით ხოთ მაი მართლა 1-2 წელი ვამბობდი 99-მდე ვამბობდი რომ 37 წლის ვიყავი ისე მეშინა და მეგონა რომ ასაკს მოქონდა სიბერის განცდა მეგონა რომ ასაკს არა არაფერ შვაში არ არის ეს არის შიგნით რა გაკ და რას ანუ შიგნით რა როგორც ყვინავ ზუსტად იმას ასხივებ როგორი ხარში ეს არის აქსიომა აბსოლუტურად გეთანხმები ნანუკა ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ახლა ჩვენ იმაზე თუ რას ვთ ქალებს და მაგრამ მაინც ერთ კონკრეტულ შეკითხვას დაგისვამ გადაცემის ბოლოს კონკრეტული რჩევა ნანუკა ჟერჟოლიანისგან ჩემს მაყურებლებს ჩემს ქალბატონებს რომლებიც ახლა ძალიან დიდი ინტერესით უყურებენ შენთან ინტერვიუს ძალიან ბევრი სასაწარკვე და შეიძლება გქონდეს რა აი მაგალითად მე როდესაც მიყურებენ შეიძლება ადამიანები ფიქრობენ რომ მე პრობლემა არ მაქვს მე არაფერი არ მიჭირს ამას რა ენაღლება და მინდა ყველა ქალმა იცოდეს რა პირადი კრიზისებიც გვაქვს შფოთვაბიც გვაქვს შიშებიც გვაქვს ყველა პრობლემა გვაქვს აბსოლუტურად რაც არ უნდა ესე გამოვიყურებოდეთ მაგრამ ყველაზე მთავარი რა მინდა იცოდნენ და
პირველები ხართ თქვენ, საკუთარი თავიდან ამოდით, საკუთარი სრულებით, მოკლედ, ჩემი მთავარი ბედნიერების გასაღები არის ის, რომ არ ვთქვი უარი ჩემ სურვილებზე. არ ვთქვი უარი იმაზე, რა მინდოდა მე, როგორი ცხოვრება მინდოდა მე და გთხოვთ, რომ თქვენზე გავლენა არ მოახდინოს სოფელმა, რომელშიც ცხოვრობთ, სადაც სიტყვაზე შეიძლება განათხოვარი ქალი მისაღები არ არის და ოჯახის დანგრევა გინდათ და ვერ მოდიხართ, იმიტომ რომ ამას ვერ მიიღებს თქვენი სოციუმი. არ ვიცი, მილიონი რაღაცა სტიგმა არსებობს. ყველაფერი დაიკიდეთ რა. და იცოდეთ თქვენ რა გინდათ, თქვენი სურვილი რა არის და თქვენი სურვილებით და თქვენი ბედნიერების შეგრძნებებით იცხოვრეთ და არასოდეს არ ინანებთ დამიჯერეთ. ნანუკა, ნამდვილად ღირდა ალბათ 6 სეზონი ლოდინი იმისა და თან მითუმეტეს მე ყველას ვეუბნები ხოლმე, მე ხო სურესპონდენტი ვიყავი და ჩემი ვალი გავწყვეტე და ფაქტობრივად ეს ვალი მთლიანად დავა, ესე გამოისყიდე და ძალიან მიხარია რომ აი სწორედ იმ ეტაპზე მოხვედი ჩემთან გადაცემაში, როდესაც შენ ესე წყინავ, ესე გიყვარს შენი თავი. მადლობა. წარმატებები ჩემო ძირფასო, გააგრძელე ესე შენს არაჩოლებრ შვილებთან ერთად ღმერთმაქნას რომ ის სიყვარული გეპოვას რომელიც მთელი ცხოვრება გაყვება და სწორედ წყალტუბოში აი ჩვენს სავანეში კარგად იგრძნობ თავს. ჩემო ძირფასო მაყურებლებო, თქვენ უსმენთ გადაცემას ხოლოდ ლელასთან 54 წლის ლელასთან და 53 წლის ნანუკასთან ერთად დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა ჩემს გენერალურ სპონსორს ავერს ზოც და რა თქმა უნდა მასპინძლობისთვის უღმესი მადლობა გოლდენ ტურს დიზაინ თბილის მასპინძლობისთვის. მომავალ შეხვედრამდე.